Dubli erti, Tamada Piramde. Shen vart Tamada? Tu shen. Mengoi shen khat Tamada. Tamada da leksorati ani mashi. Ara, me is ki ar mindoda ro chemi saheli gamoqeqo. Da chven moqiqvebit tu rogor gaigo qelam Piramde shesakheb. Ragat saqvareli istoria moqs votashuris. Me ara maq, me ar damtsedi. Rotsa vtserdi am simgeras. Albat ragatsas vnanobdi da shemdeg uqe miuqhti ro sinanuli gan iqo gamoqveuli am simgeris. Teksti da tavari fraza razari shen ganachen sveli an rats gogoseunebi an gmerceunebi. Piramde მოვიდათ პროექტ თამადასთან ერთად. ვიყავ ბერლინში, ბოვედი კლუბიდან და აი მაგ დღეს, როდესაც თამადეს პროექტის იდეა ჩამესახა თავში, ჰარმონია არ ქონდა. იცოდი? შენ საერთოდ. ჰარმონია არ ქონდა პირამდეს, არ ქონდა აკორდები, იყო მარტო დუდუკი და მარტო ჩემი ხმა. ტექსტი ეგრევე მოვიდა. ვინ არის ჩამომხედინა გავაკონემ წვეები. გიტარა არ იყო ჩაფიქრებული საერთოდ ამ სიმღერაში. მე ლექსო ამოვიდა ჩემთან. არც მაგას არ ვიცნობდი, არც მაგის მუსიკას და მითხრა რომ ძმაო, მე შენ გაგკაჩავ რა. და პირამდე რომ მილიონს მიაღწია, უკვე ბოლო წერტილი იყო რომ მეთქი მართლა ეს კაცი არ მატყუებდა თქო რა. მე პარიზში წავიყვანე. ჩამომიყვანე კიდევ. პასპორტიც თან. რეპეტიცია გქონია ალბათ ზუსტად 7 ჯერ ცხოვრებაში. რეპეტიციაზე რომ მივდივარ ხოლმე, აი ეს დამოწება ხოლმე და უკეთოს და რაღაცას ჭამს ან სხვა. ხიხარია შე. გეგმაზომიერეთ.